საქალაქთაშორისო სამარშრუტო რეისით მგზავრობას ზვირდება ქვემო ქართლის გუბერნატორი და პარლამენტის წევრი ვახტანგ ბალავაძე დღეს რუსთავში გადამზიდავი კომპანიის ხელმძღვანელებს შეხვდნენ. შეთანხმების საფუძველზე კი გადაწყდა, რომ თბილისი რუსთავის მიმართულებით გადაადგილება 1 ლარი და 20 თეთრი ეღირება. ფასების მოსალოდნელ მატებასთან დაკავშირებით პრესკონფერენცია ტრანსპორტის სფეროში დასაქმებულთა პროფკავშირის თავმჯდომარემაც გამართა. სამარშრუტო ტაქსით მგზავრობა თბილისი რუსთავის მიმართულებით ლარნახევრის ნაცვლად ლარი და 20 თეთრი ეღირება. ამის შესახებ გადაწყვეტილება ქვემო ქართლის გუბერნატორმა დავით კირკიტაძემ და პარლამენტის წევრმა ვახტანგ ბალავაძემ სამარშრუტო ხაზის მფლობელებთან ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მიიღეს. შეხვედრისას გუბერნატორმა აღნიშნა, რომ მგზავრობის გაძვირება 1 ლარიდან ლარნახევრამდე მცხოვრებმა გუშინ თვით ნებურად გადაწყვიტეს. გარკვეულმა პირთა ჯგუფმა ადამიანები, რომელიც აზარმობენ თბილისსა და რუსთავს შორის მგზავრობის გადაყვანას, გადაწყვიტეს, რომ ტარიფი გამხდარიყო ლარნახევარი, რაც ძალიან დიდტვირთად დააწება რუსთავის მოსახლეობას. იცით, რომ რამოდენიმე ათასი ადამიანი ყოველდღურად მიდის დედაქალაქში და ბრუნდება შემდგომ რუსთავში. მოხდა მათთან შეხვედრა და ურთიერთშეთანხმების ნიადაგზე მივახციეთ იმას, რომ ტარიფი, მაქსიმალური ტარიფი იქნება ლარი და 20. გათვალისწინება არის უბრალოდ იმ სტუდენტებზე, მგზავრთა ნაკადზე და იმ მოსახლეობაზე. მარა ყველანაირად ვეცდებით, რომ იყოს ლარი და 20, სანამ საწვავი კიდევ არ მოიმატებს. დღესდღეობით რაც არის საწვავის ფასი, თუ ასე გაგრძელდება და ასე იქნება ტარიფი, თუ მოიმატებს, მე კიდევ დავშვებით და მოვილაპარაკებთ ფასზეც. მგზავრობის ფასის დასარეგულირებლად საკანონმდებლო ინიციატივას მომზადდა. ტრანსპორტის კანონში შესატანი ცვლილებები ბაზარზე ფასების რეგულირებასა და საქმეში მუნიციპალიტეტების მეტაქტიურობას გულისხმობს. ჩვენ თავი ამოცანაა, რომ ამ სფეროში იყოს კონკურენცია და შესაძლებლობა ქონდეს ბაზარს დაარეგულიროს და არა რამოდენიმე ადამიანს. როცა მომდეთ, რომ გაზარდონ ფასი, რომელიც არ არის დაყნობილი რეალურად იმ საბაზრო ფასზე, რაც შეიძლება ღირდეს თითო ადამიანის მგზავრობა. შესაბამისად, ჩვენ თებერვლის უკვე მოამზადებთ განსაკუთრებულ ინიციატივას, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ ამ სფეროში გაჩნდება კონკურენცია. სამარშრუტო ტაქსის მძღოლების მიერ დადგენილი ფასის 30 თეთრით გაიაფებას არ მიესალმებიან თავად მიკროავტობუსის მძღოლები. ისინი ამბობენ, რომ ფასი არ შეესაბამება რეალობას, რადგან როგორც საწვავი, ასევე მანქანის ნაწილებით საგრძნობლად გაძვირებულია. ჩვენ რამდენიმე ხანი შევხედავთ, თუ საწვავი დაიაფთა, დაიკლო საწვავის ფასმა, კიდე რაღაცნაირად ჩავედებით ამ თანხის ფარგლებში. თუ მოიმატა საწვავმა და ისევ ისე არ მოხდეს გაძვირების საშუალება, მაშინ იძულებულები ვიქნებით, რომ ყველა გავჩვედეთ და გავაჩეროთ ჩვენი ავტომანქანები, რა შევწყვიტოთ ეს საქმიანობა. ერთ-ერთ მთავარ პრობლემად მძღოლები ასევე ხურძის დაბრუნებას ასახელებენ. ამბობენ, რომ 50 თეთრის დაბრუნება მათთვის ბევრად უფრო მარტივია, ვიდრე 80-ის. გადმოგვიგდეს ლუკმა რაღაცა, რომ გავგაჩერო. ჩვენ გვირჩევნია ისევ ლარად ვიაროთ იმ ხურძის მეშოკის წარებას, რომ ვიღაცას ხურდა დაუბრუნოთ. ისე ვივლით ლარად, როგორც დავდივართ თუ კომპანიას არ უნდა, რომ ჩვენ პატარა შემოსავალი ქონდეს ჩვენ ოჯახს რაღაცა. ისე ლარად ვივლით, ამით ვიქნებით კმაყოფილები. ლარნახევარშიც ჭიის დახურდაებები ხოლმე, მაგრამ ამას მაინც აუვალდა. ის ლარი და 20 რომ გახდება იმ 80 თეთრებს და 2 ლარიანს რომ მოგაცდეს, უკვე ვერ ხდება ეს მოქმედება. ფასის თუნდაც 20 თეთრით გაზრდას მკივნეულად განიცდიან რუსთავის მოსახლეობას. განსაკუთრებით პრობლემატურად ამ საკითხს სტუდენტობა უდგება, რადგან ყველაზე ხშირად რუსთავი თბილისის სამარშრუტო ტაქსებით ისინი სარგებლობენ. ბიუჯეტზე მე მგონი აისახებათ, ან იმ პერიოდში, როდესაც ყველაფერი გაძვირებულია და ხელფასების მომატება არ არის და არაფერი. არ არის მისაღები, რა თქმა უნდა, ეხლა განსაკუთრებით სტუდენტების, თუმცა ყველაზე ურად გვიწევს თბილისში სიარული. ჩვენთვის არ არის მისაღები ძვირია, რა თქმა უნდა. იმედია შეამცირებენ ფასის ვარამდე. ერთი ლარი და სამარშრუტო ტაქსით მგზავრობა თბილისიდან რუსთავის მიმართულებით გუშინ ლარნახევარი გახდა. ეს გადაწყვეტილება მძღოლებმა საწვავის გაძვირებას დაუკავშირეს. ყოველდღურად რუსთავი თბილისის სამარშრუტო ტაქსებით 1000-მდე ადამიანი სარგებლობს.